აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი მომსახურების გაუმჯობესების მიზნით კვების ობიექტების წარმომადგენლების გადამზადებას განაგრძობს. იმისათვის, რომ მომხმარებელთა კვების უსაფრთხოება მეტად იყოს დაცული, აუცილებელია მომსახურე პერსონალის გადამზადება, განმარტავენ დეპარტამენტში. კვების ობიექტების პერსონალს დასუფთავების უსაფრთხოების რეზერვაციის და ხარისხის ამაღლების საერთაშორისო სტანდარტების შესახებ ინფორმაცია სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი აცნობს. რა ძირითადი მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს ობიექტმა მომხმარებელთა უსაფრთხოების დასაცავად და როგორ გადაურჩნენ დაჯარიმებას? სემინარის თემატიკა სააგენტოს გეგმიურ და არაგეგმიური ინსპექტირების საკითხსაც შეეხება. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია გავცეთ იმისთვის, რომ 2016 წლის ზაფხულისათვის და ზოგადად სეზონისათვის ტურისტული ობიექტები, რომლებიც სერვისს აწვდიან ჩვენს ტურისტებს, იყოს მაქსიმალურად მობილიზებული, გამართული და აი ეს პრობლემები, რაც შესაძლოა მათ ქონდეთ, გამოსწორდეს და აი ამ კუთხით უფრო მეტად დაიხვეწოს ჩვენი კვების ობიექტები. ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ თემების განხილვა დღეს, რაც მოვისმინეთ. მივესალმები. ანუ იყო ესეთი, რომელიც იყო აუცილებელი ვალდებულებებზე, ტიპებზე გავეცანით, როგორ უნდა ვაწარმოოთ ყველაფერი, დისციპლინა, ასევე კვების და ასევე ანუ მომარაგების სისტემა, ესეთი რეჟიმი, რომელიც არის აუცილებელი და წარმატებას უსურვებდი ყველას, თუ კი ვინმე გაითვალისწინებს და აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ.